ახალი წლის დადგომამდე კიდევ ერთხელ თვალი გადავავლოთ რეგიონის 4-ვე მუნიციპალიტეტს, ქალაქის მთავარ მოედანზე აცინციმებული ნაძვის ხეები და სადღესასწაულოდ მორთული ქუჩები. როგორ ხვდებიან 2020 წლის შემოსვლას შიდა ქართლში? ნახეთ სიუჟეტში. შიდა ქართლი ახალ წელთან შესახვედრად უკვე მზადაა. ყველა მუნიციპალიტეტში შექმნილია სადღესასწაულო განწყობა. ქალაქების მთავარ მოედანზე განლაგებულია ნაძვის ხეები და მორთულია ქუჩები. ტრადიციულად შიდა ქართლში ყველაზე მაღალი ნაძვის ხე გორში დგას, რომლის სიმაღლეც 22 მეტრია. თორმეტ მეტრიანი ნაძვის ხის გარშემო შეიკრიბებიან კასპელები. ახალი წლის მთავარი სიმბოლო აქ წელს პირველად დგას. ათმეტრიანი ნაძვის ხე მორთულია ქარელის ადმინისტრაციული შენობის წინ. ისევე როგორც სხვა მუნიციპალიტეტებში მოსახლეობის ნაწილი, 2020 წლის შემობრძანებას აქაც ღია ცის ქვეშ დაელოდებიან. სიმაღლეების მიხედვით ბოლო ადგილს იკავებს ხაშურის ნაძვის ხე. ის 8 მეტრის სიმაღლისა და ქალაქის ცენტრში დგას. ახალი წლის ღამეს შიდა ქართლის ყველა მუნიციპალიტეტში საახალწლო გალა კონცერტი გაიმართება, რომელიც ფოიერვერკით დასრულდება.